service for your country and to our friendship. It was a pleasure for us to serve shoulder to shoulder, and thank you for being such a დღეს ჩვენ მოვინახულეთ 33 ბატალიონი, რომელიც გადის წვრთნებს ჩვენ ამერიკელ პარტნიორებთან ერთად და უახლოეს მომავალში ისინი წავლენ სამხედრო სამსახურს გააგრძელებენ ავღანეთში. წვრთები მიმდინარეობდა ძალიან შთამბეჭდავად. Ჩვენი ვაჟკაცები, ჩვენი მეომრები მორალურათაც, ფიზიკურათაც და რაც მთავარია სამხედრო ცოდნით მზად არიან. Ყველა ამოცანა გადაწყვიტონ და შეასრულონ და მე კიდევ ერთხელ წინასწარ მიულოცე ჩვენი ბატალიონის წევრებს, ასევე ჩვენ ამერიკელ პარტნიორებს დამდეგი ახალი წელი შობა და მინდა უსურვო მათ რომ ყველა ამოცანის შესრულებისას ახსოვდეს მთავარი საკუთარი თავი უნდა გადაირჩინონ და ამითი მათ შეასრულონ რა თქმა უნდა ძირითადი ამოცანა საერთაშორისო უსაფრთხოების და ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების დაცვით. აქ ძირითადად მიმდინარეობს 33 ბატალიონის მომზად წინა გადასროლის წინა მომზადება ავღანეთის ISAF-ის მისიისთვის. Სუმთლიანად მთელი მომზადება მოიცავს 6 თვეს და შემდეგ მომზადების შემდეგ ბატალიონი შეასრულებს საერთაშორისო სამშვიდობო მისიას ავღანეთში. ქართული ჯარისკაცები ძალიან მოტივირებულები არიან. მათ დღეს აჩვენეს მაღალი პროფესიონალიზმი დავალების შესრულებისას და თავისუფლად შეუძლიათ ყველა საჭირო მისიის შესრულება.